განვითარებულ სახელმწიფოებში საპენსიო ფონდებს დიდი მნიშვნელობა აქვთ. მოსახლეობის ნაწილი კარიერის დასრულების შემდეგ ცხოვრების გაგრძელებას სწორედ საპენსიო ფონდზე დაყრდნობით გეგმავს, რაც სიბერისას ფინანსური სტაბილურობის გარანტია. Საერთო ჯამში მსოფლიოს 100 უმსხვილესი საპენსიო ფონდი 17 ტრილიონი დოლარის მოცულობის აქტივებს აკონტროლებს, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 8.9%-ით მეტია. მსოფლიოს უმსხვილესი საპენსიო ფონდი იაპონური Government Pension Investment Fund-ია, რომელიც 1.7 ტრილიონი დოლარის პორტფელს ფლობს. მეორე ადგილზე 1.4 ტრილიონით ნორვეგიაა, ხოლო მესამე ადგილს სამხრეთ კორეა იკავებს, რომლის საპენსიო ფონდიც 798 მილიარდი დოლარის აქტივებს აკონტროლებს. განვითარებული ქვეყნების უმეტესობაში რამდენიმე მსხვილი საპენსიო ფონდია. მაგალითად, ტოპ 10-ში ამერიკის შეერთებული შტატები და ნიდერლანდები 2-2 ფონდით არიან წარმოდგენილი. უმსხვილესი საპენსიო ფონდების რეიტინგი მათი აქტივების პორტფელის მიხედვით ასე ნაწილდება: Government Pension Investment Fund – იაპონია, Government Pension Fund – ნორვეგია, National Pension Fund – სამხრეთ კორეა, Federal Retirement Thrift – ამერიკის შეერთებული შტატები, ABB – ნიდერლანდები, California Public Employees – ამერიკის შეერთებული შტატები, Canada Pension – კანადა, National Social Security – ჩინეთი, Central Provident Fund – სინგაპური და PFZW – ნიდერლანდები.